მაშიახ იზის იერუშალაიმის კარიბჭესთან და ელოდება ადამიანებს, რომლებიც ხსნის ღირსნი იქნებიან. ის ბორკილებითაა შებოჭილი და სჭირდება მრთელი ადამიანები, რომლებიც განთავისუფლებენ მას მარცხებისაგან. კმარა მას ისინი, ვისაც თავი წმინდანებად მიაჩნია. ახლა ის მოითხოვს სიღრმეს სიმართლის ადამიანებში. რაბი მენახემ მენდელი კოცკიდან. იერუშალაიმი, რომელიც გულშია. მოგზაურობა რავ ლაიტმანთან ერთად სამყაროს სულის საიდუმლოებში. ადამიანები უყურებენ იერუშალაიმს, როგორც მსოფლიოს სულიერ დედაქალაქს. ეს მართლაც წმინდა ადგილია ყველა რელიგიისათვის. ეს ნამდვილად უწმინდესი ადგილია მსოფლიოში. ეს მსოფლიოს ცენტრია. აქ არის რაღაც განსაკუთრებული ძალა. რომელსაც თითოეული განსხვავებულად განსაკუთრებულად გრძნობს. რა არის ეს ძალა, რომელიც ადამიანში უეცრად თავს იჩენს, მოქმედებს მასზე, იზიდავს მას იერუშალაიმისაკენ? ადამიანი იწყებს სულიერი ფესვის შეგრძნებას, რომელიც ამ ქალაქში არსებობს. ის არსებობს ჩვენში, ჩვენს გვერდით. მასში არის სულიერი ცხოვრება, მარადიული ცხოვრება, სიყვარულის ძალა. არის ქვები, არის ქუჩები, მაგრამ ქალაქს ჩვენ მას არ გრძნობთ. ნამდვილი იერუშალაიმი შეიძლება იგრძნო მხოლოდ გამოსწორებულ გულში. ადამიანის გული. ყველაფერი, რაც ამ ქვეყნადაა, ჩამოდის და ეშვება ზემოდან ქვემოთ. და ამიტომ არის ზემო იერუშალაიმი და ქვემო იერუშალაიმი. გული, ანუ მალხუთი, ზემოთ და ადამიანის გული ქვემოთ. თუკი ჩვენ გსურს, რომ ეს ქალაქი აშენდეს, ჯერ ჩვენი გული უნდა ავაშენოთ, გამოასწოროთ ის.
რა არის გული? სულიერი მნიშვნელობით გული ადამიანის სურვილია. თუ კი სურვილი შეზღუდულია იმით, რომ ადამიანი ცდილობს როგორღაც მოეწყოს ამ ქვეყნად, ჰქონდეს საჭმელი, სექსი, პატივი და ყოველივე რაც აქ შეიძლება გააჩნდეს, თუ კი მას სურს იყოს ცნობილი, განთქმული, ეს მისი გულია, უბრალოდ მისი ეგოისტი გული. მაშინ ადამიანისათვის საკმარისია ეს ქვეყანა და მას არ სჭირდება სულიერი იერუშალაიმი. და თუ კი არ კმარა მას ეს ქვეყანა და ეძებს, გრძნობს, რომ რაღაც აკლია, მაშინ ის ისრაფის ამ ქვეყნის ზემოთ ამაღლდეს, შეიგრძნოს სულიერი სამყარო და მაშინ მისი გული მიისრაფის გამოსწორებისაკენ. ის მიისრაფის იყოს თავისუფალი ეგოისტური სურვილებისაკენ. ეს არ ხდება ერთმაშად. ადამიანი ჯერ აშენებს კედელს თავის ყველა სურვილებს შორის, სუფთა და არასუფთა სურვილებს შორის, ეგოისტურ და ალტრუისტურ სურვილებს შორის, ეს ისე, როგორც ქალაქის კედელი. კედელი. კედელი, რომელიც ქალაქის გარშემოა, შემოინახა. როდესაც ადამიანი თავის გულს ასწორებს, რომ მისი გული იყოს როგორც იერუშალაიმი, მან თავის გულში უნდა გამოყოს კარგი აზრები, რომლებშიც მას სიწმინდისაგან წისვლა სურს, და ცუდი აზრები, რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან მიმართული სიწმინდისაგან. განაცალკეოს ისინი ერთიმეორისაგან და აშენოს მათ შორის კედელი, რომელიც დაესავს წმინდა სურვილებს, რომ ისინი არ დაზიანდნენ გამოუსწორებელი სურვილებისაგან. და როდესაც ექნება მას ეს კედელი, კედლის შიგნით აშენდება ქალაქი. ეს ძიმე შრომა დახვა და განასხვავოს სურვილები, რადგან ჩვენი ეგო გამუდმებით გვიბიძგებს და გვატყუებს. ის მოსვენებას არ აძლევს ადამიანს, უმიძებს უფრო და უფრო დიდ სურვილებს. და აქ მთავარი არ გატყდე, დიდ სულიერ სურვილს ისე უნდა გაუფრთხილდე, როგორც განსაკუთრებულ ყვავილს. უნდა იყო როგორც ბრმა, არ შეხედო, არ უსმინო ლოგიკას, ეგოისტურ რაციონალურ რჩევებს. თუკი მაინც მიუხედავად ყოველივე ამისა, ადამიანს სურს გამოვიდეს თავისი ეგოისტური სამყაროდან, სურს გამოვიდეს მისგან და შევიდეს ზემო იერუშალაიმში, რა უნდა ქნას მან? მან უნდა ეძიოს კარიბჭე, რომელიც ქალაქის შიგნით შეეყვანს.